თქვენ წინაშია ახალი თაობის უნიკალური მრეწველი მწესასული არნიკა ჰიდრა რეინ პლუსი, რომელიც გამოიყენება როგორც მშრალი, ასევე ცველი წმენდისთვისაც. ის ეფექტურად უმკლავდება მწერს, ხალიჩაში ჩამჯდა ჭუჭხს, ცველ ზედაპირებსა და ცხოველების ბეწვსაც კი. მისი დახმარებით ავეჯის ქინტვენდასაც შეძლებთ. ჰიდრა მშრალი წმენდის დროს იყენებს აკვაფილტრს, რომელიც წყლის ფილტრაციას გულისხმობს და საუკეთესო მექანიზმია თანამედროვე მწესასრულებში, რადგან ამცირებს ალერგიულ ფონს. ყველაზე მიმზიდველი ამ მოდელში ცველი წმენდის რეჟიმია. მასში ჩაშენებულია შამპუნის კონტეინერი და სპეციალური ქაფის სეპარატორი, რომელიც უზრუნველყოფს ზედაპირის ქაფის დანამლებს. დასრული ხალიჩა და რბილი ავეჯი ხასიათს გიფუჭებთ? მათი ქიმწმენდა უკვე საოჯახო პირობებშიც შეგიძლიათ. ამ მწესასრულის მაღალი შეწოვის წყალობით შეძლებთ რბილი ავეჯის ქიმწმენდასა და გამოშრობას ოჯახურ პირობებშიც კი. ამ მწესასრულის დახმარებით ფანჯრების წმენდაც შეგიძლიათ. იგი საოცრად ამარტივებს რთულ პროცესებს. დაგვეთანხმებით, რომ ვაკუუმის პარკები ნამდვილად კომფორტული გამოსაყენებელია. კომპლექტაციაში შედის საცმების სრული პაკეტი, რომლების დაგეხმარებათ ამ მწესასრულის სრული პოტენციალის გამოყენებაში. საცმი რთულად ხელმისაწვდომი ადგილებისთვის: პატარა ჯაგრისი, სტანდარტული საცმი იატაკისა და ხალიჩისთვის, საცმი ავეჯისთვის, ვიწრო და მსხვილი ტელესკოპური მილები, ფარდების მოსავლელი ფუნჯი, ტურბო ჯაგრისი, დამატებითი საცმები ქიმწმენდისთვის, პარფიუმერული სუნამო და შამპუნი. მისი ძირითადი ძრავა 2400 ვატს გამოიმუშავებს, რაც სრულიად საკმარისია აპარატის პროფესიონალური გამოყენებისთვისაც. მას 4-წლიანი გარანტია აქვს, რაც დღევანდელ რეალობაში ნამდვილად იშვიათია. მისი ფასი 700 ლარია, მაგრამ სააქციო პერიოდის დასრულებამდე ამ უნიკალური აპარატის შეძენას 588 ლარად შეძლებთ. შესაძენად შეგიძლიათ ონლაინ განმარტებას გამოიყენოთ. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენი კომპანია თქვენს ახალშენაძენს უფასოდ მოგაწვით საქართველოს ნებისმიერ წერტილში. აი მარტი, შენი ონლაინ მაღაზია.